ძალიან მარტივად შემომეცადა ყველა ადამიანი. ამაზე ღიად საუბრობ და ამიტომ ვაძლევ თავისუფლებას. ნანობ. აქ არ იქნება მარტივი შეკითხვები. მე ხო ის არ ვარ, თუმცა პოლიტიკოსი რო ხმები მჭირდებოდეს და ეს იყო დიდი შეცდომა. ბედნიერების შეგრძნების გარეშე ცხოვრობ. რატო? მასო თოვდა და ზურგზე ყავდი მოკიდებული. რა შეიძლება იმ საუბრის მიღმა ყოფილიყო? ქონდა ყურადღების დეფიციტი. ადამიანები არსაც საუბრობენ ისე როგორც აქ. რასაც აი კატეგორიულად ვრჩევ ადამიანებს რომ მაზე მე ღია დავლაპარაკო. ესეთი იყავი, მე ესეთი მომწონხარ. აქ მხოლოდ თამამი ადამიანები მოდიან. ყველაზე რთულ მომენტებში მას მიმართავ ხოლმე. კვირას საღამოს 10-ზე. პირველი სტუდია ტევე პირველზე. მოდი რა ჩაგეხუტა შეიძლება.